პოდკასტ პოინტი წარმოგიდგენთ. შენ დაიბადე რიზეში, ესე ვიცით. დედა არის ქართველი, მამა თურქი. შეიცვალა ყველაფერი, როცა მივხვდი, რომ დედა ნარკოდამოკიდებული იყო. ეხლა დოზირება დაემართა დედას, მისი მეგობრები იქ იყვნენ. შენ ამ ყოფილს უყურებდი? კი. ხახო, რა ხდება? 14-ის ვიყავი, რომ დაიჭირეს, 14 წლამდე ხდებოდა ეგ ყველაფერი. ამ ისტორიაში ყველაზე უცნაური რამ არის ის, რომ ბავშვი დაიბადა თურქეთში, თუმცა დაბადების მოწმობა არის გაცემული ზუგდიდში. ერთადერთხელ ვიყავი სასამართლოზე. და საშინელება იყო. მინდოდა ჩახუტება, მაგრამ ძალიან ისე მახსოვს მომენტი, რომ როცა მიუსაჯეს და გაიყვანეს, ეგ იყო ისეთი რთული ნაწილი ძალიან. როგორ გაიგერო იყავი აყვანილი? ნათესავებმა მითხრეს დამასწრო გამძელმა დედამ დარეკვა და იმედი მაქვს მაპატიებო ამ ყველაფერზე და ციხეზე არც ერთხელ არ შევსულვარ და მაშინ დამნაშავე ვიცი რომ ვარ 18 წლის ასაკში წავედი სახლიდან მომაწახა რომ დედა შენი არის გარდაცვლილიო და რა ნუღა ეძებო რა შევეულებრივი ტრაპიკი მსხვერპლი ხარ თუ ეს მართლა ესია რომ ესე უსაბუთო საწყარზე გადმოგიყვანეს ტყუილში ვიცხოვრე ეგრე გამოვიდა მოგესალმებით, თქვენ უყურებთ პოდკასტ ვეძებ. დღევანდელი პოდკასტისთვის ჩემი აზრით განსაკუთრებით უნდა მოემზადოთ სულიერად. იმით მორალურადაც, იმიტომ რომ ესეთი ისტორია მე პირადად არასდროს მომისმენია და ესეთი ჩახლართული ამბავი როგორ უნდა გავხსნათ, ნამდვილად არ ვიცი. თუმცა უცბად გავად ბოლოში და ჩვენი დღევანდელი გმირისთვის მე ძალიან დიდი მადლობის გადახდა, იმიტომ რომ მოვიდა და გაბედა და ეს ამბავი მოყვა. თუმცა სანამ მას წარმოგიდგენთ, გეტყვით რომ ჩვენი პოდკასტი იწერება პოდკასტ პოინტში, ადგილზე სადაც იწერება ყველა პოდკასტი, რაც საქართველოში არსებობს და ასე რომ თუ თქვენ გსურთ რომ შეწეროთ თქვენი პოდკასტი, ვიდეო, ვლოგი, ინტერვიუ, უკვე იცით თუ ვისთან მიმართოთ. რაც შეეხება ჩვენს სპონსორს, ჩვენი სპონსორი გახავთ. როგორც ყოველთვის ირინი თრეველი, რომელიც საბერძნეთში მყოფ ემიგრანტებს თავაზობს სახლიდან გაუსრულად ამანათის გაგზავნა საქართველოს ნებისმიერ წერტილში უფასო საკურიერო მომსახურებით. ირინი თრეველი თავაზობს სწრაფ და უსაფრთხო გადაზიდვებს. ამისთვის უნდა დაუკავშირდეთ მითითებულ ნომრებზე. მისამართი გახავთ ომონია ვილარას 7. რაც შეეხება ჩვენს სტუმარს, დღევანდელი ჩვენი პოდკასტის სტუმარი გახავთ ნინა თედეევა. ჯერ პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედი, იმიტომ რომ თითოეული ჩვენგანის მიერ გაზიარებული ისტორია არის სხვა გაშურებული ბავშვების მაგალითი, რომ მათ არ უნდა ცხვენოდეთ ბიოლოგიური ოჯახის მოძიება, რომ ეს არ არის სირცხული, რომ მათ არ უნდა ქონდეს დანაშაულის შეგრძნება, რომ ისინი არ არიან უმადურები და ასე შემდეგ. და თან არის და ჩვენც ვართ ჩვეულებრივი ხალხი. ჩვეულებრივი ადამიანები ვართ და თან გარდა ამისა არის ძალიან დიდი ხიდი იმ მოპარულ ბავშვებს და ბიოლოგიურ დედებს შორის, რომლებიც ერთმანეთს ეძებენ, იმიტომ რომ შეიძლება რომელიღაც ბავშვი უყურებს ახლა და ფიქრობს, რომ რატომ უნდა მოვძებ რომ ემიგრებული ვარ, მაგრამ შეიძლება მეორე მხარეს გვყავს დედა, რომელსაც შვილი მოპარეს და მას შვილი არ ეძებს. ამიტომაც ეს პოდკასტები არის აუცილებელი იმისთვის, რომ ჩვენ ვიპოვოთ ჩვენი გზა და კვალი. შენი ისტორია არის იმდენად ჩახლართული და იმდენად საინტერესო, რომ აგერ 2 საათია ვსაუბრობთ და ჯერ კიდევ ვერ გავედით ბოლოში. თავიდან დავიწყოთ ჯერ შენი ბავშვობით, სად გაიზარდე, როგორ სიტუაციაში გაიზარდე, როგორ მოხდა მე უკვე სიმართლის გარკვევა და ასე შემდეგ. ვიზრდებოდი დიღომში პირველად. დიღმის მასივში. დიღმის მასივში. პოლიციასთან. დიახ. ბებიას მზრდიდა 2 წლამდე. მერე ბებია სამწუხაროდ გარდაიცვალა და გადავედი ძიძის ხელში. დედა ყოველთვის დადი აქ მუშაობდა და თან ქალაქგარეთ გადიოდა. თურქეთში დადიოდა და იქ იყო ხშირად, მაგრამ ბავშვობიდან ცდილობდა რომ კარგად ყოფილიყავი, კარგად მცმოდა, კარგად ყოფილიყავი, მოკლედ ფინანსურად თუ მატერიალისტურად, ყველანაირად. უბრალოდ ის დედის სითბო არასდროს არ მიმიღია, რომ აი რაღაცნაირად, მაგრამ ყოველთვის ზრუნავდა რომ კარგად ყოფილიყავი. ყველაფერი რამდენ წლამდე, რომელ წლამდე ცხოვრობდით დიღმის მასივში? აუ, ესე ალბათ 5 და მერე გადავედით უკვე გლდანში. სად? გლდანში დავაკონკრეტო? მესამეში. გლდანში მესამეში კი. მე-14 კორპუსი. იქნებ მეზობლებმა მოისმინონ ეს ისტორია, რაღაცა ეცნოთ და რაღაცა. მე-14 კორპუსი. მერე უკვე გლდანში ვცხოვრობდით. ჩვეულებრივად მიდიოდა. პარალელურად ცხოვრობდით თან ბათუმში? ბათუმში სახლი ქონდა უბრალოდ. ასათიანის ქუჩაზე. ეს მინდა რომ და ჩვეულებრივად მიდიოდა ყველაფერი. ვიზრდებოდი ძალიან მშვიდად, ლაღად, მზრდიდა ძიძა, დედაც იყო, ისიც იყო, მაგრამ ყველაფერი თითქოს აი
შეიცვალა ყველაფერი, როცა მივხვდი, რომ დედა ნარკოდამოკიდებული იყო. თავიდანვე ნარკოდამოკიდებული იყო? არა. როდის გახდა შემდგენი წლის იყავ? მე გავიაზრე 12 წლიდან. მივხვდი უკვე რაღაც ნორმა არ იყო, იმიტომ რომ დედა რამოდენიმეჯერ ცუდად გახდა და რო ვითხოვდი მახსოვს, რომ სასწრაფო გამოეძახათ, არ იძახებდნენ სასწრაფოს და თვითონ ცდილობდნენ, რომ გადაერჩინათ. ვინ ცდილობდა? დედის წრე, მეგობრები იყვნენ? როდესაც ზედოზირება დაემართა დედას, მისი მეგობრები იქ იყვნენ. დიახ და შენ ამ ყველაფერს უყურებდი? კი. ერთადერთი თან მერე უკვე რო გავიზარდებ, მერე გაეცა ყველაფერს პასუხი, მაგრამ მაშინ ვერ ხვდებოდი, რატო ყვიროდნენ, რომ სასწრაფო არა, რომ აი იმ პროცესებს რო უყურებდი, რატო აკეთებდნენ, ვერ ენის დაჭერა, ყურის ბიბილოების დაზელვა ეგრეთ წოდებულად. ამ ყველაფერს ვერ ვიგებდი, როცა შეიძლებოდა რომ სასწრაფო გამოეძახათ და მარტივად ყოფილიყო ყველაფერი, მაგრამ ყოველთვის მესმოდა ის, რომ სასწრაფო არა და დედაც მე აი ეს აზრზე მოდიოდა რა. კარგად იყო და ჩვეულებრივად იყო ვითომ ყველაფერი, მაგრამ რეალურად ბოდი შემკითხვის შენ თვითონ პროცესს მოხმარების პროცესს ყველაფერი ვიცი, უყურებდი? თეორიულად გაყურებდი? აუცილებლად ყველაფერი ვიცოდი. რა როგორ ხდებოდა. რატო ცალკე ოთახში მაინც ესე მაინც რო ეცა შვილისთვის პატივი რომ ცალკე ოთახში მომხდარი იყოს ყველაფერი არ ვიცი, ყველანაირად ყველაფერი ყოველთვის ვიცოდი უკვე. იმიტომ რომ ეხა ბევრი რამე მქონდა ჩალექილი, მაგრამ ყველანაირი დეტალი ვიცი, რა როგორ კეთდება, რა როგორ იყო, რა როგორ მიდიოდა და ასე შემდეგ. და ნათესავები თავიდან ჩვეულებრივი დიდი ოჯახი ვიყავით, მაგრამ ნელ-ნელა დედას ჩამოშორდნენ. იცოდნენ? უკვე იგებდნენ და ეგ იყო, რომ ეწინააღმდეგებოდნენ დედას, რომ შეეცვალა ცხოვრება, იმიტომ რომ ძალიან კარგად ვიყავით და ყველა ეუბნებოდა, რომ ამით ყველაფერს დაკარგავ და იმიტომ რომ აი მე ვიზრდებოდი და გოგო ყავს და დაიღუპავ თავს, ბავშვს დაღუპავ და რეალურად ყველაფერი თითქოს ასრულდა რა, იმიტომ რომ თვლი რომ იმანაც იმოქმედა დედასთან, დედა ჩემზე, რომ ყველა მიატოვა რაღაც მხრივ და დარჩა დედის ერთა, როცა მარტო ხელა დედა ხარ და ეგეთ მამა არ ყავდა? მამაზე არასდროს არაფერი არ ვიცოდი. და რას ამბობდა როდესაც მიგვატოვა. მიგვატოვა. დედის სანათესავ იცოდა რომ შენ ამ ყველა პროცესს უყურებდი, ესწრებოდი, თუნდაც აი მოხმარების პროცესი. მძაფრად არა. არა. ესე მძაფრად ალბათ უშვებდნენ იმ ფაქტს, რომ ესე არ მაყურებინებდა. იმიტომ რომ დედა როგორც ადამიანი ყოველთვის კარგი იყო. მაგრამ რაღაცები პროცესმა შეცვალა და გინდა არ გინდა ნარკოდამოკიდებული როცა ხდები, საერთოდ სხვა განზომილებაში მიდიხარ. აღარც ვახსოვდი ბოლო პერიოდში ხოლმე, იმიტომ რომ ზედმეტად დიდ დოზებს იკეთებდა და ეს ყველაფერი ჩემზე ძალიან ცუდად ისახებოდა, იმიტომ რომ როცა არ ვემორჩილებოდი რაღაცებზე, ეს იყო გაგზავნა, სადმე წასვლა, სადმე დარჩენა, ყოველთვის კატეგორიულ უარზე ვიყავი. არ გიშვებდა? ხო, უარზე იყო, იმიტომ რომ ეგონა რომ სხვაგან მივდიოდი, ვატყუებდი, ეჭვის თვალით მიყურებდა. თუ იქნებ იმიტომ არ გიშვებდა რომ ეშინოდა ცუდად არ გამხდარიყო და ვიღაც პატრონი ჭირდებოდა. თუნდაც. იმიტომ რომ იყო რამდენიმეჯერ ისეთი ფაქტი, რომ მე უკვე რო გავიაზრე ეს ყველაფერი რა ხდებოდა და როგორ ხდებოდა, მეც შემეძლო რაღაცა ტექნიკები გავამეყენებინა, რომ დედა გადამერჩინა. მე თითქოს კაიფის დროს ბევრჯერ დაურტყია და ჩემი ჯოხი მქონდა, რომ არ ვემორჩილებოდი ხოლმე და რაღაც წატლიკინება რო იყო ხოლმე, მაგ ჯოხით მიმორჩილებდა ხოლმე. რამდენი წლის იყავი ამ დროს? 14-ის ვიყავი რომ დაიჭირეს, 14 წლამდე ხდებოდა ეგ ყველაფერი. რა სად დაიჭირეს და რა? ბათუმში დაიჭირეს საზღვარზე. მოხმარებას. დიახ. სასამართლო პროცესებს თუ ესწრებოდი და თუ გახსოვს? ბოლოს ვესწრებოდი, იმიტომ რომ თავიდან 3 თვე მიმალავდნენ, მაგრამ მე უკვე აღარ გქონდა დამალავს აზრი, იმიტომ რომ პატარაც აღარ ვიყავი რაღაც მხრივ ხარ, როცა ერთი და იგივე ტყუილს მატყუებ რა, იმიტომ მატყუებდნენ, რომ ვიცი რომ კარგი განზრახვით მატყუებდნენ და მადლობა ამისთვის. მაგრამ მე უკვე გაუსაძლისი იყო ყველაფერი და სულ იმის ინტერესში ვიყავი, რომ სად არის და მატყუებდნენ იმას, რომ თურქეთში არისო, იქ მუშაობსო და ყოველთვის როცა ვიცოდი, რომ თურქეთში მუშაობდა, მირეკავდა ჩვეულებრივად და ის მომენტი იყო, რომ ბიჭო, აქამდეც ხომ მირეკავდა, ეხა სადღა. იქ და რატო არ რეკავდა?
ჯერ ანუ ვერ არ ქონდა? ბედავდა. არა, უბრალოდ არ იცოდა რა უნდა ეთქვა და როგორ უნდა ეთქვა და ბოლოს უკვე სანამ მიურჩიდნენ, მახსოვს ერთადერთხელ ვიყავი სასამართლოზე. და საშინელება იყო. დედას ვერ უყურებდი, ან ესე ვიყავი გაქვავებული, არ ვიცოდი რა უნდა მეთქვა და როგორ უნდა მეთქვა და ბადრაგები ქვია ხო, იქ იდგნენ და მინდოდა ჩახუტება, მაგრამ ძალიან ისე მახსოვს მომენტი, რომ როცა მიუსაჯეს და გაიყვანეს, ეგ იყო ისეთი რთული ნაწილი ძალიან. აი ძალიან რთული ნაწილი. თვითონ განიცდიდა ამ მდგომარეობას? ჯერა რომ განიცდიდა, იმიტომ რომ ძალიან ცუდად იყო და არ მინდა იმის დაჯერება, რომ არ განიცდიდა, იმიტომ რომ აი ზუსტად ვიცი, რომ იმ წამიდან უკვე ნანობდა ყველაფერს. თითქოს აი ყველაფერი ასრულდა, ნათესავების ის, რომ დაიღუპავ, დაკარგავ და ეგრე მოხდა ყველაფერი. ჩვენ ძალიან კარგად ცხოვრობდით, ფინანსურად გინდოდათ, აი ყველანაირი ყველაფერი ქონდა ღმერთის წყალობით მართლა, მაგრამ ნარკოდამოკიდებულებამ ყველაფერი შეიწირა. აი საერთოდ ყველაფერი. ბინები დაკარგა, გაყიდა და ის სამსახური თავის ყველაფერი თითქოს აი უკან წავედით რა. და ეს ყველაფერი მე ჩემზეც აისახა. სანამ დედა საფრთხებულში იყო, შენ ვისთან ცხოვრობდი? ნათესავებთან. თავიდანვე ნათესავებმა წამიყვანეს და ძალიან დიდი მადლობა მათ. ყველაფრის ანუ აი მართლა მადლიერი ვარ, იმიტომ რომ იყო საშიშროება იმის, რომ ბავშვთა სახლში წავსულიყავი, მაგრამ თუ ახლო ნათესავები წამიყვანდნენ, ეს უკვე გამორიცხული იყო. რაღაც პერიოდი ვიცხოვრე ნათესავებთან, ძალიან კარგად, ლაღად და მშვიდად. მერე კონფლიქტი მოუვიდათ დედასთან ფინანსურ მხარეზე, იმიტომ რომ დედა ძალიან ისე გამოდიოდა, რომ ავალდებულებდა, რომ აი ეს მინდა კამერაში, ის მინდა კამერაში და ეს არ იყო ნორმა, იმიტომ რომ ისედაც როცა შვილს მე მიuliდნენ და უსასყიდლოდ ხდებოდა ეს ყველაფერი, ცოტა რთულია რა, ესე კატეგორიულად მოსთხოვო ვიღაცას, რომ ეს გამიკეთე, ის გამიკეთე. და მერე ამის გამო მოხდა კონფლიქტი და ჩემ შვილს აღარ გავაჩერებო მანდო და მერე ისევ წავედი ნათლია ჩემთან. ნათლიაში საცხოვრებლად. კი. ოღონდ ის ნათლია, კარგი დამოკიდებულება რომ აქვს. ნათლიასთან ვიცხოვრე საყოც 18 წლამდე. ნათლიასთან ერთადერთი თხოვნა მქონდა, ბავშვებიდან ყოველთვის მიყვარდა ცეკვა და ცდილობდა რომ აი რა უნდა გამეკეთებინა ისეთი, რომ ეს ყველაზე რთული პერიოდი გადამელახა და ეს იყო რომ რა გინდაო რომ გააკეთო ცხოვრებაშიო და სწავლა არ მინდოდა. რაც უნდა არ არის ასოციალ, მაგრამ არ მინდოდა იმ პერიოდში ძალიან ცუდად ვიყავი და ცეკვა მინდა მეთქი და შემიყვანა მესდენ სტუდიაში შევედი, როგორ მახსოვს, ძალიან კარგ ხელში აღმოჩნდი და ჩემი შრომით, ჩემი ამ რაღაც დაუღალავი ენერგიებით მე მივაღწია მაინც ჩემსას და გავყევი ჩემ პროფესიას ბოლომდე. ყველანაირად. შემდგომ რა მოხდა? 18 წლის ასაკში წავედი სახლიდან, იმიტომ რომ დედა იქიდან დედას და ნათლიასაც ისევ კონფლიქტი მოუვიდათ და დედა თითქოს ისეთი იყო რა, აი ხელაღებული, აი არ ვიცი, დაუმორჩილებელი იყო ის, რომ იქიდან თითქოს სხვანაირად ჩანდა აქაური ცხოვრება, აქედან სხვანაირად ჩანს იქაური ცხოვრება და ეს მინდა, ის მინდა, ფულს თუ არ ჩამირიცხავ, ეს მოხდება, ის მოხდება და ძალიან ბევრი ფაქტორი იყო უკვე, ძალიან ნათლია ჩემსაც ძალიან აწვებოდა და ძალიან ბევრი ისეთი მომენტი იყო, რომ ძალიან ბევრჯერ იმის ფული არ მქონია, რომ დედასთვის ჩაერიცხა და მაქსიმალურად აკეთებდა ყველა იმ ნათესავს ძალიან დიდი მადლობა მართლა, იმიტომ რომ ძალიან რთულია ჯერ ერთი მოუარო ციხეზე ადამიანს და მერე მის შვილს, როცა ანუ ძალიან რთული მომენტი იყო და მერე უკვე მე ქორეოგრაფობა დავიწყე. ჩემი ასე თუ ისე ხელფასი მქონდა, რაღაცა დანაზოგი მქონდა. დანაზოგი მქონდა თანის და ყოფნიდა? კი, მაშინ ყოფნიდა, ხო, მაშინ მაქსიმალურს ვაკეთებდი მართლა და რავი. დედა გამოვიდა, სადღაც 9 წლამდე იჯდა, გამოვიდა,
უკვე გაზრდილი დავხვდი და თვითონაც შოკში იყო, იმიტომ რომ პატარა დამტოვა და უკვე დამოუკიდებელი გოგო ვიყავი. აღარ ქონდა უკვე თითქოს ისეთ რაღაცებზე როცა მიმახვილებდა ყურადღებას, აი რაღაც ადრე რომ ზღუდავდა რაღაცებს, უკვე თითქოს ვეღარ ბედავდა პრეტენზიის გამოხატვის. ანუ ხო, ვეღარ მიხატავდა პრეტენზიას, იმიტომ რომ ძალიან დამიმძიმდა ხასიათი და ძალიან ისეთი კაცრი დამოკიდებულება მაქვს ყველაფრის მიმართ, იმიტომ რომ არავის არ ვაძლევ უფლებას ჩემ ცხოვრებაზე რამე პრეტენზიით მიმითითოს და როცა ნახა რომ უკვე აზრი აღარ ქონდა არაფერს, თითქოს და წამომყვარა, როგორც შენ გინდა ყველაფერი ისე იყოსო და სამწუხაროდ 3 დღე ვიყავით ერთად და მერე ისევ მოისურვა რომ წასულიყო ბათუმში და იქ გაიგრძელებინა ცხოვრება. ბათუმში კი, ციხიდან რომ გამოვიდა. ბათუმში, იმიტომ რომ თურქეთში პირდაპირ ვერ გადავიდო და იმიტომ რომ პირობითი ქონდა ესე ეგრეთ წოდებული, მაგრამ ეგ პირობითიც რომ მოეხსნა, მერე უკვე ისევ წავიდა თურქეთში და ისევ იქით მუშაობდა. დღეს გააქვს კონტაქტი? დღეს უკვე მეორე წელია ესე კონტაქტი აღარ გვაქვს, მაგრამ რო გითხრათ რომ ჩავხსენით და ამ 2 წლის განმავლობაში საერთოდ არ ქონია კონტაქტი, არა. ქონდა რამოდენიმეჯერ, მაგრამ ეგ რამოდენიმეჯერაც ისე დავამთავრეთ, რომ ჩხუბიც, იმიტომ რომ ჩვენ ესე ხუმრობდი ხოლმე ყოველთვის, რომ დალაგებულად ვერაზოს ვერ ვლაპარაკობდით რა. იმიტომ რომ მე როცა ერთ ჩემ გადაწყვეტილებას ვეუბნებოდი, ის მას არ მოსწონდა, მე აქედან იწყებოდა შენ ესე არ უნდა მოიქცე, მე აღარ ვარ პატარა და ეს როგორც ხდება ხოლმე ეს 2 წელი იმიტომ აგვერია, რომ 2 წლის უკან გავიგე, რომ აყვანილი ვიყავი და აქედან გამომდინარე დაიწყო ამაზე უდიდესი პრობლემები. როგორ გაიგე, რომ იყავი აყვანილი? ნათესავებმა მითხრეს და ამას ხაზს გაუსმევ, იმიტომ რომ ნათესავებს არ უნდათ თვითონ თქმა, იმიტომ რომ ყოველთვის რა იმ მომენტში ეუბნებოდნენ, რომ შენ უნდა წახვიდე და შენ უნდა ილაპარაკო, იმიტომ რომ ბოდი შეგაწყვეტინებ. სანამ აქამდე შენ ბავშვობაში მეზობლებს ახლობლებს კლასელებს ბაღებს არასდროს წამით აი გვერდი და ლაპარაკი რო გესმით, რომ აი ჩაჩურჩულება, თუნდაც აი რაღაცა ჭორის დონე არასდროს არ მიფიქრია, არც გამიგია, რომ მე შეიძლებოდა რომ 1%-ით აყვანილი ვიყავი. კლასელებთან ვინმესთან აი ბაღელებთან არ ქონია მერე უკვე მიმოწერა, რომ ხო არ იცით. საერთოდ არანაირი არაფერი, საერთოდ. და კაი, რა გაიგე? მოვიგნენ ნათესავები და მითხრეს, რომ მე არ ვიყავი კონკრეტული ადამიანის შვილი. ხო. და იმ მომენტში რომ გითხრათ კითხვის დასმა დავიწყე და ლაპარაკის გაბმა დავიწყე, მოგატყუებთ, იმიტომ რომ საშინელ მდგომარეობაში ჩავარდი და ერთადერთი რაც გავაკეთე ის იყო, რომ სახლიდან გავუშვი ნათესავები. მე ძალიან რთული რამოდენიმე დღე მქონდა, იმიტომ რომ ისტერიკა მქონდა ჩვეულებრივად და მეოთხე დღეს მახსოვს, მე რომ უნდა დამერეკა დამასწრო, გამძელმა დედამ დარეკვა და იმედი მაქვს მაპატიებო ამ ყველაფერზე და თითქოს ისეთი ლაპარაკი წავიდა, რომ საერთოდ არ ვაპირებდი ისედაც, რომ ზეწოლა ყოფილიყო მასზე, იმიტომ რომ მაქსიმალურად იმას ვფიქრობდი, რომ აი ვაი და რა მხარია, ვაი და იმ მომენტში რას ფიქრობს, რას განიცდის, როგორ იყო, ისედაც თავისი გასჭირვებია, ეხლა მე რო კიდე დავემატებინა, ჩემ თავთან მე ვიქნებოდი არასწორი და ეგ მომენტი, როცა აი წაღანაც რო ვილაპარაკეთ, რომ სხვა რო აშავებს და თქვენ რო გერიდებათ, რომ ამის თქმა რო სხვა რო აშავ, აი ეგ მომენტი მქონდა, რომ იყოს რაც არის, ამით არაფერი არ შეცვლილა, ვაწყნარე, ვამშვიდე, გამორიცხულია მეთქი, კი, ცხოვრება, რაც არ უნდა მოხდეს თქო, მე შენ ანუ მე ჩვენ ის დედაშვილური კონტაქტი აუცილებლად შენარჩუნებ და არ შენარჩუნებ, ანუ შეინარჩუნებ და მეთქი. რატო დაგემართა მაშინ ისტერიკა? იმიტომ რომ ანუ შოქში ვიყავი. იმიტომ რომ არასდროს ყველა ისე მეკცეობდა, რომ ჩვეულებრივად ჩვილად ვიყავი, აღიარებული, რავი, აი ცოტა იმ მომენტში ბიჭო მეთქი უოჭველი მეღადავებიან თქო ან ეგრევე ის ვიფიქრე რომ ალბათ ეს ამას იმიტომ აკეთებს რომ ჩვენ ესეთი გაუცხოება გვაქვს ერთმანეთის მიმართ თქო იმიტომ რომ ციხეზე არც ერთხელ არ შევსულვარ და მაშინ დამნაშავე ვიცი რომ ვარ მაგრამ იმ მომენტში ვერ ანუ ძალიან ცუდად ვიყავი მოკლედ რომ ხო ხა 15 წლის ბავშვი მოთხოვო რომ ციხეში შემოდი არა ალბათ მეთქი ეს არის მეთქი დავიჯერო და ამის მერე უნდა მეთქი რომ იქნებ დავახლოვდეთ ერთმანეთს ან დაგვიტყვეს არ გჯეროდა არ მჯეროდა ხო
რაღაც და გაბრაზდით ყულზე რომ რატომ ატყუებენ კი და მე რომ მოხდა ჩვენი დაკავშირება და რომ დაველაპარაკეთ, აი სანამ თვითონ არ მითხრა, რომ ეს ყველაფერი სიმონტაჟი მახსოვს, რომ მკითხე რომ მეთქი მართლა ესეა თქო და თავისი დასტურით რომ მითხრა რომ ესეა, მე თითქოს მინდა მომიწია. კაი, რა გითხრა? რომ მიშვილა სად? ეგ ყველაფერი მაშინ არ უთქვამს. იმიტომ რომ ტელეფონით არ მინდოდა მაგ ყველაფრის კითხვა, მაგრამ რაღაც პერიოდი გავიდა, გადავწყვიტე რომ ჩავსულიყავი დედასთან თურქეთში და აი წყნარად მშვიდად დაველაპარაკები მეთქი რა. და რომ მოხდა ეს ჩემი ჩასვლა, დედა დავჯექით წინა შესავალი ყოველთვის ფიქრობდი რომ მეთქვა რომ შენ არ უნდა ინერვიულო, იმიტომ რომ შენ ხარ დედა ჩემი, არც არასდროს არაფერი არ შეიცვალა და არც შეიცვლება. უბრალოდ მინდა რაღაც კითხვებზე პასუხი, იმიტომ რომ ამის ღირსი ვარ და მინდა რომ ვიცოდე. და თუ მეუბნები რომ აყვანილი ვარ, მოდი თავიდან ბოლომდე მითხარი და მორჩეთე, ამით ხო არც პირიქით მეთქი შენ უნდა იყო შენ თავთან კარგად რომ ამ ყველაფერს იღებ, ხო? დაიწყო, არ ვიცი, ვერ აგიღწერთ. საერთოდ რადიკალურად ჩამოტრიალდა ყველაფერი. რა მხრივ? იმიტომ რომ ალბათ არ ეგონა რომ ეს ამ კითხვებს დაусმევდი, ალბათ მეგონაო რომ ამ ყველაფერს რომ გაიგებდიო, ძალიან მარტივად გადაიტანდიო და აღარც ჩაეძიებოდიო დეტალებსო და ეს იყო ჩემთვის ძალიან მიუღებელი, იმიტომ რომ 24 წლის სასაკში როცა მოდიხარ და მეუნები რომ აყვანილი ხარ, მაგრამ გადაიტან, იმიტომ რომ შენ უკვე გაიზარდე. ეს არის მაშინ რაღაც მეუბნები თუ არ მეუბნები ბოლომდე. ხო, თავისთავად. და როცა დავინახე მაშინ მისი ნერვიულობა, ფეთქებადობა და რაღაცები, ჩემ თავთან ვიპოვე ის ძალა რომ მეთქი, ოკეი, რაც არის ესე არის, დავტოვოთ ისე როგორც არის თქო და წამოვედი. სიმართლე არ გითხრათ, სულ იმას მაგის მერე, როცა კონტაქტი გქონდა ტელეფონით, კიდე რამოდენიმეჯერ ვცადე რომ მეთქი, აი იქნებ ეხლა და ერთხელ მახსოვს მომაძახა რომ დედა შენი არის გარდაცვლილიო და რა, ნუ გაეძეფო რა, მორჩაო ისო, გაიარა ყველაფერმაო, გაიზარდეო და მეტი რა გინდაო რა, ანუ გავიზარდე, ხო გააჩნია მე როგორ გავიზარდე. ერთია ის რომ აყვანილი ვარ, მეორე ის არის რომ ამიყვანე და ესე გამზარდე ესეთ პირობებში და კიდევ აქეთ გაქვს იმის პრეტენზია რომ მე რაღაც რატო ეძებ და რაღაც კითხვები მაქვს უბრალოდ და იმას გეუბნები რომ არაფერი არ შეიცვლება. დღემდე რაც არ უნდა შეიცვალოს, ვინც არ უნდა იყვნენ ჩემი მშობლები, ყოველთვის იმას ვიტყვი რომ მე მყავს ერთი დედა, მე მას ვეძახდი ყოველთვის დედას და ესე იქნება. ყველაფრის მიუხედავად მადლიერი ვარ რომ ამიყვანა და აგიყვანა რომ მაგამდეც მივალთო. ხო. საბოლოოდ რა გავიგეთ? საბოლოოდ ვიცი. ერთ ბოლო ინფორმაციები ეხლა რაც ვიცი. დავიბადე თურქეთში. მოხდა ჩემი გადმოყვანა იქიდან ოღონდ. საბუთები, დეტალები, როგორ მოხდა, რანაირად მოხდა, პასუხი არის ერთი რომ ფულით შენ დაიბადე რიზეში. ესე ვიცით. დედა არის ქართველი, მამა თურქი. დედას არ უთქვამს რომ როგორ მოხდა აყვანა. თან დედა იყო 26 წლის. აი ცოტა უცნაურია. 26 წლის გაუთხოვარმა მარტო ხელა გოგომ, რომელიც მუშაობს, რომელსაც არ აქვს დრო, არ აქვს რესურსი, არ ცხოვრობს საქართველოში, რატო უნდა მოიდომოს ბავშვის აყვანა თურქეთის სამშობიაროდან? მიზეზი რა იყო? მსგავსი დეტალები არ ვიცი. აი ვერ გაგცემთ პასუხს, იმიტომ რომ იმიტომ რომ აი მართლა არ ვიცი, იმიტომ რომ ვეკითხებოდი რომ თუ ამიყვანე, მოღონდ მე ხდებოდა უკვე დროთა განმავლობაში, თუ ამიყვანე, ესეთი რაღაცა მოხდა. და ყოველთვის არასდროს არ ვაძახებდი მის დანაშაულს და შეცდომებს, იმიტომ რომ სულ იმას ვფიქრობდი რომ ხელა რაღაცა გამოიარა, ისედაც კიდევ აქეთ არ ეწყინოს და არ მინდა უმადურობისკენ წავიდეს მეთქი ეს ამბავი, იმიტომ რომ ვიცი რომ არ გამოიარა თვითონაც კარგი დალხენილი ცხოვრება და უბრალოდ ვეკითხებოდი რომ მოდი მეთქი აი რადგან ამიყვანე, მოდი ბოლომდე მითხარი ყველაფერი, რა უდგას წინ ხო? და ყოველთვის მეუნებოდა რომ
ერთი ის ვიცი რომ კლინიკაში იყავი, მე მოვედი და წამოგიყვანე. ვინ დაუკავშირდა კლინიკიდან? რატო დაუკავშირდნენ? რატო მაინც და მაინც ამას? არაფერზე პასუხი არ ვიცი, იმიტომ რომ როცა ჩემი ეს კითხვები ვეკითხებოდი, იყო ვიღებდი ისტერიკას, აი ვერ გიხწერთ ლანძღვას და თითქოს აი თავდასხმაზე რო გადადიოდა რა. აი მაგას. ნათესავდნენ არ გისაუბრია ამ თემაზე? ვისაუბრეთ კი, უბრალოდ არ იციან დეტალები. ალბათ ან იციან და არ მეუნებიან, ან მართლა არ იციან? ან მართლა არ იციან კი, მაგასაც არ გამორიცხავ. ამ ისტორიაში ყველაზე უცნაური რამ არის ის, რომ ბავშვი დაიბადა თურქეთში, თუმცა დაბადების მოწმობა არის გაცემული ზუგდიდში. ანუ საქართველოს საზღვარზე თუ თქვა ხო ისიც მითხარი რომ დედას ახლობელი ყავდა ვაკო სტრუქტურაში და ისე მოხდა ბავშვები გადმოყვანა. ხო, ეს მე როგორც მითხრეს ხო, მაგრამ იქიდან ხო გამოუშვეს ბავშვი. ანუ თურქეთის საზღვრიდან როგორ უშვებენ ესე ბავშვს? ანუ იქაც ახლობელი ყავდა, იქასთან ხა გადაიხადა, აქასთან ახლობელი ყავდა, აქაც გადაიხადა და უსაბუთოდ თურქეთიდან ფიზიკურად ვერ გეტყვით დეტალებს, იმიტომ რომ არაფერზე პასუხი არ მაქვს ამ ყველაფერზე, აი თითქოს სცენარივით მქონდა გაწერილი რა კითხვა როდის უნდა დამესვა, იმიტომ რომ პასუხებიდან გამომდინარე იყო ყველა ჩემი კითხვის დასმა, იმიტომ რომ აი თითქოს აი ისეთი ჩახლართული ამბავია, რომ ერთ რაღაცას იგებ და ამ ერთ რაღაცაზე გაქვს იმდენი კითხვა და მე ის ფაქტორი როა ბოლოს რო ჩხუბის მეც არაფერს არ იღებ და გითიშავენ და всё, მორჩა, გბლოკავენ, ყველგან დაბლოკელი ვარ, მარტო იმის გამო, რომ ჩემი სიმართლის ეს არ არის ხა. ხო, მოსმენა მოვინდა მე და ამ რეაგირებამ კიდე უფრო ბევრი ეჭვი გამიჩინა, იმიტომ რომ თუ რამე არ არის ისეთი, აი ხო, მაშინ რაღაცა ჩხუბობ, ან ეხა რაღა არის დასაკარგი? ან დედა სამეგრელოს არანაირი შეხება არ ქონია. არა, არანაირი. არის მაგრამ პირადობაში ზუგდიდი მიწერია. ხო, მაგრამ შენ გიწერია დაბადების მოწმობაში რომ დაიბადე ზუგდიდში, პირადობის მოწმობაში გიწერია რომ ხარ ზუგდიდში. და მე უნდა განახო თუ აუცილებლად. თუმცა დედა თბილისში არის ასე ვთქვათ გაფორმებული რა, ანუ დაბადების მოწმობა. არის გასამული თბილისში დედის. რანაირად მოხვდი ზუგდიდში? რატომ გაიცა ზუგდიდში დაბადების მოწმობა? რატომ არ გაიცა თქვა თუნდაც ბათუმში? ზუგდიდში არ ვარ ნაყოფი. არც მე არ ვიყავი. ხო და იქნებ მართლა მეგრელი ხარ და დედა თქვა გადავიდა ბიოლოგიური დედარიზეში გააჩინა. აი ძალიან იმდენი ბევრი ჩემს აი ვზივარ ხოლმე და სცენარებს წერო, აი იქნებოდა ეს არის ბიჭო, მაგრამ ეს თუ არის, ის არ არის და ძალიან ბევრი ფაქტორია რა, რეალურად ტყუილში ვიცხოვრე, ეგრე გამოვიდა. ანუ დაბადების მოწმობა არის ყალბი, იმიტომ რომ დაბადების ადგილი წერია ზუგდიდი და ეგ ჩემი დაბადების მოწმობა რეალურად რაც ვნახე, მე მივხვდი რომ ბიჭო მეთქი, ანუ ჩემი იდეაში ხომ მწვანე უნდა იყოს თქო, მაგით მაგ. ხო, მე უკვე თეთრი იყო. ხო, მაგრამ ჩემი არის თაბახის ფურცელზე, რაღაცა რომ მიაჯღაპნი რაღაცას და всё. შენ უნდა წახვედი აუცილებლად პირველ რიგში ტრაფიკინგის აგენტოში, რომელიც არის საბურთალო 109 ნომერში. წადი აუცილებლად დაწერე განცხადება და ვნახოთ რა იქნებ რამე იყოს. ხო, იქნებ რამე იყოს. კი ბატონო. მამაზე რა ინფორმაცია გვაქვს, რა ვიცით? მამაზე ვიცი რომ თურქია, ყავს ოჯახი, შვილები, ცოლი, ყველაფერი, უბრალოდ ჩემზე ესე ხაზგასმით არ უნდა არანაირი არ. იცის შენი არსებობა? მე ვიცი რომ იცის კი, ერთხელ გავედი კონტაქტზე. საიდან? ერთ-ერთი ნათესავის დახმარებით, ვისთანაც კომუნიკაცია არ გვაქვს, მაგ ნათესავთან არა მხოლოდ მე, არავის არ გვაქვს კომუნიკაცია და ჩემ რო პატარ-პატარა ინტერვიუებს როიდებოდა ხოლმე, თვითონ გამომეხმაურა, თვითონ მითხრა რომ მეო შემიძლიაო. შენ დებდი პატარ-პატარა ვიდეოებში შესაძლოა. ხო, აი მაგის მერე დაიწყო იდეაში, ჩემი გამზრდელი ოჯახის ცოტა ისეთი დამოკიდებულება რა. და მერე გავედი მამის კვალზე. როგორ? რაღაცა ის იყო რა ქვია, კოლით გავედი. თვითონ დაგაკავშირე. ხო. და ეხლა ნახე რა მაინტერესებს. 26 წლის ხარ ხო? კი. 26 წლის წინ ქართულმა ქალმა გააჩინა რიზეში თურქი მამაკაცისგან ბავშვი. ოღონდ არავინ არ იცის ამ ქალის არსებობა, ამ კაცის არსებობა. ბავშვის შუადაყვანის შესახებ ინფორმაცია აქვს მარტო ამ ყვანდედას და უცებ ჩდება ნათლია, რომელიც ამბობს რომ მე ვიცი ეს კაცი ვინ არის და გაკავშირებს ამ კაცთან, რომელიც ამბობს რომ არ მინდა შენთან არანაირი კონტაქტი. ამ ნათლიამ რა იცის ეს კაცი ვინ არის და კაცი თუ იცის, ქალი რანაირად არ იცის.
ხა ხო რა ხდება? არ ვიცი. რა ლაბირინთში? და მაგაზე რომ ჩავაჭირე მამაზე კიდე არ მქონდა ისეთი სიმართლეს ვიტყვი მეც მამაზე კიდე არ მქონდა ისეთი ჩაჭერა როგორც დედაზე იმიტომ რომ მეუნები რომ აი გარდაცვლილია და ნუღა მოდი თუ გარდაცვლილია მითხარი სად არის როგორ არის რომ მე ჩემსას რაღაცა წვრილს გავაკეთებ ვივლი ანუ ხო ხვდებით რა და მაგაზეც რომ ისეთი აი მართლა თქვენ რომ გვერდიდან ნახოთ რა ისტერიკებია რა რეაგირება მაგაზე ვერ აგიხსენებთ მე რო გავისაუბრო იგივე რეაქცია ექნება არ ვიცი. მაგრამ ვერც იმას გეტყვით, რომ არა თქო. და რამე შეერცხვება თქო. არ არის გამორიცხული. მაგრამ ნუ ჩვენ მაინც ვცადოთ, კი ბატონო. ჩვენი ვცადოთ. კი ბატონო. ეხლა რა ეტაპზე ვართ? ჩემი ცხოვრების რა დედასთან არ გვაქვს კომუნიკაცია. არ გვაქვს კომუნიკაცია. რო გითხრათ რომ ხშირი კომუნიკაცია მაქვს მოგატყუებთ, მაგრამ ყოველთვის პატივს ვცემ ყველა ნათესავს, იმიტომ რომ მართლა თითქოს აი არასდროს არ მიგრძნია რომ აყვანილი ვიყავი და ძალიან დიდი მადლობა მათ ამისთვის რა. ძალიან მადლიერი ვარ და იმასაც ვიტყვი რომ ჩემი გამზრდელი დედა სულ ცუდი არ იყო რა. ყოველთვის ცდილობდა თავიდანვე, მაგრამ მე ამ ნარკოდამოკიდებულებამ ძალიან შეცვალა ყველაფერი სამწუხაროდ. როგორც ხდება ხოლმე სამწუხაროდ. კი. პროფესიის მხრივ, კარიერის მხრივ რა ხდება? კარიერის მხრივ ვარ ქორეოგრაფი მოცეკვავე ჰიპ-ჰოპში, თანამედროვე მოცეკვავე ვარ. ქონდა ჩემი სტუდია 2 წლის უკან კი არა და 2 დღის უკან დავკეტე სამწუხაროდ, იმიტომ რომ 22 წლიდან ფეხზე მაქვს ცოტა ისეთი ტრამვა და მაშინ ვერ დავანებებდი თავს, იმიტომ რომ ძალიან ისე ვიყავი. ეს ტრაუმა არ იკურნება? არა, იკურნება, როგორ არა, უბრალოდ ეხლა მძაფრი ტკივილები დამეწყო. მუხლის სივდება, სითხე მაქვს ძალიან დიდი რაოდენობით. სპორტული ტრაუმა მაქვს, მაგრამ ჩემ შემთხვევაში ძალიან ისეთი ტკივილები მაქვს რა. და ექიმთან, ტრაუმატოლოგთან? კი, ვიყავი და ველოდები პასუხებს. და მე გადაწყდება რა იქნება და როგორ ანუ ოპერაცია უნდა გავიკეთო, რეაბილიტაცია და მე ძალიან მოვინდომებ რომ ისევ დაბრუნდე. ოპერაცია ხა თანხებთან არის დაკავშირებული? ხო, მაგრამ როგორც ვიცი, ფინანსდება და მაგაზე მოკლედ მოვაგვარებ ყველაფერს. მთავარია რომ ისევ ანუ არ მინდა რომ ჩემ პროფესიას ესე დავამშვიდობა, იმიტომ რომ ერთადერთი რაღაც იყო, რამაც ხალისი მისცა ჩემ ცხოვრებას და მოვედი ესე რა ჩემი შრომით და ყველაფრით და იმ სტუდიას ძალიან დიდი მადლობა მესდა სტუდიაში დავდიოდი და ჩემ ქორეოგრაფს კიდე ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ კაი ხელში აღმოუჩნდი. და ესე. გენეტიკური ტესტი გაკეთებული არ გაქვს? არ მაქვს, იმიტომ რომ აი ბევრმა აი რაღაც აი ამ პასუხებმა და რაღაცებმა თითქოს აი არ ვიყავი მზად რა. რომ აი რა პასუხები მოვიდოდა, როგორ მოვიდოდა და სულ იმას რომ მიმეორებდნენ რომ გარდაცვლილია დედა რაღაც ეძებდა ის თითქოს ამ ყველაფერმა იმოქმედა. მე მართლა მეგრელი ხარ გოგო, გადატესტილი მყავს ელისამეგრელი. იმანაც იმოქმედა რომ იმას მეუბნებოდნენ რომ აი რისთვის უნდა გააკეთოთ სამხრივად ეს ყველაფერი და აზრი არ აქვს და ნუ მოკლედ იმდენი მელაპარაკეს და იმდენი გააკეთეს რომ ცოტა ხელი ჩავიქრნიე, მაგრამ ნინო ჯიქი არის ემიგრანტი, რომელსაც საჩუქრად გამოგვიგზავნა My Heritage და სალომე კოლემანი ამერიკაში ცხოვრები ჩვენი წარმომადგენელი. იმან ანსესტრი და ორივე ტესტს გადმოგცემ. დღეს საღამოს გამოგიგზავნი შენ მისამართზე. იმისთვის რომ გავიგოთ საბოლოოდ რა ხდება, რასთან გვაქვს საქმე და ბოლო-ბოლო მართლა გავიგოთ. ისე მაინტერესებს ამბის დასასრული საბოლოოდ როგორ იქნება, რომ იმიტომ რომ ყველაზე უცნაური, ანუ მართლა ძალიან ბევრი ისტორია მოსვენი და ანუ ხარ დავმალავ და ბევრად უფრო მძიმე ისტორიების, თუნდაც ის წნორის ამბავი თუ გახსოვს, აი ქალი რო ყავდათ დაბმული და 8 შვილი რო გააჩენინეს ეს წლების განმავლობაში. მაგრამ ის რომ 26 წლის გოგომ უქმრომ სამსახურით დაკავებულმა დრო რო არ აქვს ესე უცებ ჰაერზე თურქეთიდან ბავშვი აიყვანოს, გადმოიყვანოს ეს ბავშვი ისე რომ არანაირი საბუთი არ იყოს. ფაქტობრივად ბავშვი მოპარულია ტრაფიკინგის, ანუ ჩივეულებრივი ტრაფიკინგის მსხვერპლი ხარ, თუ ეს მართლა ესია რომ ესე უსაბუთოდ საზღვარზე გადმოგიყვანეს, ჯერ იქიდან არის პრობლემა რომ იქიდან გამოგიშვეს. უსაბუთოდ, მე აქ უსაბუთოდ როგორ შემოგიშვეს. პირადობის მოწობაში რომ ზუგდიდი გიწერია და ნოლეთი პირადი ნომერი თბილისი გიც, ანუ ესეთი ჩახლართულობა, მაგრამ გავხსნით დედა. მაგრამ ამ ისტორიას მაინც გავხსნი, ხო იცი?
დავიწყებთ ბათუმიდან 100-იანის ქუჩაზე მცხოვრებ ხალხს ვთხოვთ რომ შემოგვეხმიანოს და თუ რამე გაუგია დაგვეხმაროს აგვიდგეს გვერდში ანონიმური იქნება რა თქმა უნდა ეს თბილისში დიღმის მასივში პოლიციასთან მცხოვრებ ხალხსაც აგრეთვე ვთხოვთ დახმარებას და გლდანში მესამე მიკრორაიონის მე-14 კორპუსში მცხოვრებ ხალხსაც ვთხოვთ რომ თუ რამეზე ყური აქვთ მოკრული და ნათესავებს პირველ რიგში იმიტომ რომ მათი გვერდში თქვენი გვერდში დგომა ნინასთვის ახლა არის ყველაზე მნიშვნელოვანი რომ რაღაცა ოდნავ მეც ინფორმაცია მეწოთ რომ გავიგოთ იქნება არ არის ეს ბავშვი არ დაყვანილი ანუ ხო შეიძლება რომ არ იყო იმიტომ რომ მე გამიგე ესეთი ისტორია არა მე ყვებოდი წეყანა ეთერს გარეთ რომ ეს ძალიან ცნობილი ამბავი იყო ბევრი წლის წინ ქალბატონი იყო ორსულა და წავიდა მონასტერში იქიდან ჩამოვიდა ბავშვით ხელში რამდენიმე წლის მერე და თქვა რომ ბავშვი აყვანილი ყავდა იმიტომ რომ შვილი არ გაიშულებინა და იქ სანათესაოში თქვა რომ აყვანილი მყავს ბავშვიო და ნუ მერე თავისთავად გავრცელდა უკვე გავიგეთ ყველამ რომ ეს ბავშვი მისი გაჩენილი იყო უბრალოდ ბავშვი არ დაეტოვებინა და არ გაიშულებინა ამის გამო მთელი ეს ამბავი გაითამაშა ხო და ამასაც გავიგებთ ყველაფერს გავიგებთ ყველაფერს მივიღებ, მთავარია სიმართლე იყოს და ის გაურკვევლობა ჩემში რაც ხდება დროთა განმავლობაში, აღარ იყოს, იმიტომ რომ ზოგჯერ მგონია რომ გავგიჟდები ხოლმე. ეს არის ნათია შვანიას წიგნი თანამედროვე გოგოები წარსულიდან. და რა თქმა უნდა მე ჯერა კი და დარწმუნებული ვარ იმაში რომ ჩვენ ვართ ქალები, რომლებსაც შეუძლიათ პატარ-პატარა წვლილი შეტანა გარკვეული ისტორიის შეცვლაში. და ვარ ძალიან ძლიერები და დიდი ქალების ისტორიებს მოგიყვებოთ ეს ქალიო და ჩვენ შევოთ ამ ქალების სიაში დარწმუნებული ვარ შენ უკვე შესული ხარ ჩემთვის ისეთი რაღაც გამოიერე და ისე ფეხზე რო დგახარ დღეს და საერთოდ ცოცხალი რო ხარ და რომ არ გაბოროტდი რა ბევრი სხვადასხვა რაღაც პრობლემა რო არ დაგემართა ეს უკვე ძალიან დიდი გმირობის დაუფასია და ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედი და შენი ისტორია გაგვიზიარე იმიტომ რომ ამის ეს საჯაროდ მოყოლა ძალიან დიდ ვაშკოც ხო ცოტა ნერვიულობ რა იქნება და როგორ მაგრამ რა იქნება და როგორ მე უკვე მეორე პოდკასტში გავაგრძელოთ პასუხები რომ მოვატესტი. აუ კი ბატონო არ არის პრობლემა. აუცილებლად. მადლობა თქვენს. მადლობა.